გამარჯობათ, ეს არის სტონორგასის ვიდეო გაკვეთილი დამწყებებისთვის. ამ ვიდეოში ავხსნი პირველ რიგში ინტერფეის სტონორგასის, შემდეგ სტრაფ ბუმულებს, ტრანზიშენებს, ანუ გადასვლებს, ეფექტებს, მედია ჯენერატორს და რენდერს. ანუ რომ დავასრულოთ ვიდეო. დავიწყოთ პირველი ინტერფეისი სტონორგას რომ გავხსნით, დაახლოებით შეგხვდება ესეთი სურათი. შეგვიძლია ცოტა გავასუფთავოთ და თვალისწინადულად დასახმელი იყოს და გავთიშოთ S2. ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა. სტრაფი ბმულები. პირველ რიგში, რომ დავიწყოთ ამ პროგრამაში მუშაობა, დაგვჭირდება ნებისმიერ სახის ვიდეო. შეგვიძლია ამ ღილაკით გავხსნათ. ავიშვით ნებისმიერ ვიდეო და open. და ვიდეო ჩააგდო აქ. აქ ვიდეოს ჩართვა ხდება Enter-ის ღილაკით. და დაპოუზება ხდება ასევე Enter-ის ღილაკით. როგორც ხედავთ, ვიდეო ჩანს აი ამ ადგილას, რაც ვქვია ვიდეო preview. აქ სადაც ვიდეო არის ჩაგდებული, ამას ვქვია კიდევ timeline-ი. მაღლა დაკლიკებით აი ამ არეაში, დაკლიკებით, შეგვიძლია გადავიტანოთ აქეთ თუ იქით კურსორი. დაუშვათ, შეგვიძლია აქ ჩავრთოთ ვიდეო და საიდან სიმღერა იწყება, შეგვიძლია იქ გადავიტანოთ პატარა ისრებით კურსორი და შეგვიძლია გავჭრათ ეს ვიდეო ღილაკი S-ით, რაც ნიშნავს split გაყოფას. შემდეგ შეგვიძლია, რაც არ გვჭირდება, შესავალი მოვნიშნოთ, უბრალოდ დაკლიკებით მარცხენა ღილაკით და დავაჭიროთ delete-ს, რაც წაშლის ამ ადგილს. შემდეგ წავალოთ ამ ვიდეოს და გადმოვიტანოთ თავში. და ეს იწყება ვიდეო. თუ მოგწონს რა თქმა უნდა ვიდეოს დაწყება, შეგვიძლია გავაგრძელოთ ვიდეოზე მუშაობა. შემდეგ მეორე ესე ვთქვათ shortcut-ი, რომელიც დავხსნი, არის U, რაც გამოყოფს სიმღერას ვიდეოსგან. დაჭერის შემდეგ შეგვიძლია ერთ-ერთი მოვნიშნოთ და გავწიოთ და დაინახავთ, რომ სხვადასხვანაირად მოძრაობს. ანუ ახლა შეგვიძლია ერთ-ერთი წავშალოთ და მეორე დარჩება. ამ შემთხვევაში სიმღერას წავშლი. გადმოწერილი მაქვს ვიდეო, რომელიც ასევე აქვს სიმღერა. ამასაც გავხსნი აქ. ეს გავწიოთ და იგივენაირად დავაჭერ U-ს, მაგრამ ამ შემთხვევაში წავშლი ვიდეოს და ამას გადმოვიტან აქ. რაც იმას ნიშნავს, რომ იმ მეორე ვიდეოს რა სიმღერაც ედო, ეხა ადევს პირველ ვიდეოს, რომელზეც მუშაობა დავიწყოთ. ძალიან ხშირია შეცდომა, როცა ძალიან ბევრს მუშაობთ და არ ვინახავთ პროექტს, რის გამოც შეიძლება უბრალოდ დაკრაშოს პროგრამამ და მთლიანი პროგრესი დაუკარგოთ. რის გამოც აუცილებელია შევინახოთ პროექტი. დავაჭიროთ Ctrl S და შეგვიძლია desktop-ი და დავაწერთ სახელი ნებისმიერი და შევინახოთ save. ამის შემდეგ რა პროგრესაც გავივლით, შეგვიძლია რამდენჯერაც შევინახავთ, ის შევინახოს იმ პროგრესში და დავუშვათ, თუ უცბად გაითიშა, შეგვიძლია გავხსნათ ეს ფაილი და იგივე მომენტიდან გავგრძელებთ, სადაც გავჩერდით, ნუ სადაც ბოლოს შევინახეთ. ახლა დაუშვა, თუ გვინდა ვიდეო მორჩეს დაახლოებით აქ, შეგვიძლია დავაჭიროთ Ctrl S, რაც მოდიშნავს ყველაფერს და შემდეგ S და გაიჭირება შუაზე. თუ აღარ გჭირდება ეს ორი, წავშლით და ეხა დავნახოთ როგორ მთავრდება. ნუ როგორც ხედავთ, პირდაპირ წყდება. ეს რომ ნელ-ნელა გაწყდეს, ესე ვთქვათ, კარგი დამთავრება რო კონდეს. შეგვიძლია ორივე მოდიშნოთ. თუ კლიკით ნიშნავთ, შეგიძლიათ კონტროლსაც დააჭიროთ და ამ შემთხვევაში ორივე მოინიშნება და ბოლოში აი კუთხეში წავალოთ ხელი და ეს გადმოწიოთ, რაც ნიშნავს, რომ ნელ-ნელა fade out-ი მოო, ანუ ნელ-ნელა გაუჩინარდება ვიდეო და ხმა დაეცვა ნელ-ნელა. ასე თუ ასევე შევინახოთ ესეც. ახლა დაუშვათ, თუ გვინდა, რომ შუაში სადღაც გადასვლა იყოს. ეს ხშირია, ანუ არ არის აუცილებელი, ახლა შემდეგ ახსნათ ეს გადასვლები.
ხშირად არ იყენებენ ამას, რა თქმა უნდა, და უფრო ხშირად ამას იყენებენ უფრო სლაიდ შოუში, ანუ სურათებსაც აყრიან ვიდეოში და მათ შორის რაღაც ეფექტური გადასვლა რომ მოხდეს. ამ შემთხვევაში ვიდეოზე განახებთ, სურათი ზუსტად იგივენაირად ხდება. დაუშვეთ, ეს არის ერთი სურათი და მეორე სურათი, ამათ შორის ჩავაგდეთ გადასვლას. და ნუ შეგვიძლია ეს გავთიშოთ და აი ამ მომენტში ხდება გადასვლა. და ახლა ნახოთ როგორ მოხდება. ასე ხდება სურათებში ნებისმიერ გადასვლა, მაგრამ ძალიან იშვიათი ამის გამოყენება ვიდეოში. სხვადასხვა სახის, რა თქმა უნდა, გადასვლები არის ძალიან ბევრი. შეგიძლიათ მაუსი გადაატაროთ და ნახოთ როგორ მოხდება თითოეული გადასვლა. მაგალითად ეს. მაგრამ ჯერ უნდა გაიჭრას. მე რა ჩავაგდოთ იგივენაირად. აი ესე. შემდეგ აქ შეგიძლიათ თქვენთვის შემოწმოთ ნებისმიერ ყველას რა არ აღვსნი, რა თქმა უნდა. შემდეგი ვიდეო ეფექტები. ეს ცოტა შედარებით განსხვავდება, რა თქმა უნდა, გადასვლებისგან. ეს ეფექტები ედება, შეგვიძლია დავადოთ რაღაც ვიდეოს მონაკვეთს, ან მთლიან ვიდეოს. მაგალითად ნოისი, რომელიც ნიშნავს ხმა ვიდეოს ხმაურს, შეგვიძლია აი ძალიან ძლიერი ექსტრიმ რო დავადოთ, აი ეს გამოიყურება ვიდეო ამის შემდეგ. მაგრამ იშვიათად იქნება ამას. ამიტომ შეგვიძლია უბრალოდ დავადოთ ეს. შეცვლის ვიდეოს. კიდევ არის, დავუშვათ, შავ თუ გინდა რომ ვიდეო გავხადოთ შავთეთრი, ეს ჩავაგდოთ და ამ შემდეგ უკვე ვიდეო მთლიანი ვიდეო იქნება შავთეთრი. შეგვიძლია ასევე, ნუ, რა თქმა უნდა, თქვენ თუ შეიძლება შეამოწმოთ რა რას ნიშნავს. brightness-ის მომატება, აქ შეგიძლიათ რო იხსნება ეს ფანჯარა, აქ ამით შეგიძლიათ დაარეგულიროთ. როგორი მოქმედებს ეფექტი ვიდეოზე. და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. ანუ ეს ეფექტებიც ახსენით. ახლა მეტია ჯენერატორი. ახლა დავუშვათ დამთავრებისას, თუ გინდა რაღაც ტექსტი დავაწეროთ ან დაწყებისას, შეგვიძლია უბრალოდ აქ მივამატოთ ვიდეო ტრეკ, დავამატოთ რაც დაამატებს ერთ ტრეკს. სადაც შეგვიძლია გადავითაქ მედია ჯენერატორებში, აუსჯოთ titles and text, სათაურები და ტექსტი. და ნებისმიერი, ანუ პირველი ჩავაგდოთ და უშოთ დასაწყისში ესე. აქ შეგვიძლია ნებისმიერი ტექსტი დავაწეროთ. დავგლიკოთ როგორ ხდება ეს, შეგვიძლია აქედან მოძრაოთ. ესე. ეს გავთიშოთ. ახლა რო ჩავრთავთ ამას, ეწერება ტექსტი. თუ გინდა რომ ეს პირდაპირ ესე დაიწყოს, შეგვიძლია როგორც ახსენეთ, ეს კუთხეებიდან გამოუწიოთ ეს და ნახოთ. ესე. შევინახოთ, რა თქმა უნდა. Ну, что-то с одной текстовицей არის, მაგალითად ესე. მაგრამ ეს არ ხდება, რა თქმა უნდა. და ეს არის მედია გენერატორები. შემდეგ რენდერი. Ну, რენდერი, სანამ რენდერს ახსნი, კიდევ ერთი აქ ჩავამატებდი. ეს უფრო იყოს 7, მოდი. და მე-6 ადგილზე იყოს ანიმაცია. ახლა დავუშვათ, თუ გვინდა რომ ეფექტი ჩვენ თვე გავაკეთოთ, მაგალითად ამ ვიდეო ეს მოგალთ განახებთ როგორ ხდება და ნენ გზაში ახსნი. სანამ ეს გადავაკამდე, აქ გავჭრი და მინდა რომ ამაზე ეს ვიდეო ესე ვთქვათ პატარა თვიქი გავაკეთო, შევცვალო. დავჭრი აი ამ პატარა ღილაკს. Ну, ეს არ ამიხსნე გორგულაჭის თუ ქვემოთ ჩამოწეთ. ეს პატარაოდება და თუ მაღლაოდოთ ეს დიდდება. ამას რომ დავაჭერთ, შეგვიძლია აი ეს ვამოძრაოთ აქეთ-იქით.
დავუშვით დაწყება, თუ გინდა რომ ვიდეოს ესეთი იყოს, ესე იყოს, დავუშვით ეს, გადმოვიტან ამას და თუ მინდა რომ დავუშვით ზუმი გავუკეთო, ანუ მივაახლოვო, ამას წავავლებთ და მივაახლოვებთ დავუშვით ზესთან. ეხა როგორც ხედავთ, ვიდეო პირდაპირ ახლოვებს მზესთან. და შეგვიძლია შევინახოთ. ანუ მსგავსად შეგვიძლია ძალიან ბევრი რაღაცა გამოვიყენოთ, ნუ ტრიალი, მიახლოვება და ასე შემდეგ. ნუ შეგვიძლია კიდევ ეს ცოტა action based ვიდეო არ არის, ანუ უფრო მშვიდი ვიდეო. ამისთვის ცოტა ბასებზე, ასე ვთქვათ, ვიდეო შეიძლება ვერ გავასწოროთ. თუ გინდათ გავს ვიდეოს ვიდეო აკუთვნილის ხილვა, რა თქმა უნდა, დააკომენტარეთ და შევეცდები, დააკომენტარეთ და ვეცდები რომ სტრაფად გავაკეთო ვიდეო და აუტვირთო. მაგრამ დღეისთვის მგონი საკმარისია და ეხა განახებთ როგორ ხდება რენდერი. მონტაჟს დავასრულებთ, როგორ უნდა შევინახოთ ვიდეო. რომ ჩაოლებრო აიტვირთოს ინტერნეტში, ანუ უბრალოდ რომ სრულად ვიდეო შეიკროს. ესე ვთქვათ, შევიდეთ ფაილ render as. შემდეგ შეგვიძლია ვერჩიოთ ეს main concept AVC AAC, ჩამოშალოთ, ავერჩიოთ ინტერნეტ 1080p. ნუ თუ გვინდა 30 fps იყოს ვიდეო, შეგვიძლია დავაჭიროთ custom template და აქ ავერჩიოთ, ანუ 30 fps დავუშვით და ოკეი. მაგრამ რადგან ეს ორიგინალ ვიდეო არ არის 60 fps, ამას არ გავაკეთებ და პირდაპირ თუ დაარენდერებთ, იქნება 30 fps. აქ სახელს დავაწერთ, რა თქმა უნდა, და ფორმატი არის mp4 ამ რენდერის ფაილის და დავაჭიროთ render. გააჩნია რა სიმძლავრის პროცესორი გაქვთ, იმ სისწრაფით დაარენდერებს. თან განახებთ previews, რა მომენტზეა ვიდეოს დაარენდერების. რენდერ რომ მორჩება, შეგიძლიათ უბრალოდ დააჭიროთ close, გათიშოთ ეს. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.